Sacharita, Mamisata, Dadzisata, Datsmigisa, Suvisatana. Hevanda utres, Mezveris, Ada Parisaveris, Kviras, Ecclesia itzkeps, Tsina Sardgomo, Sartisahuro, Tanamdevus. Da pirveli saubari, kadageba, am igavidan gaundinare, romelis dres, tken moisminet, Sacharevidan. Ეხება ყველაზე ერთ-ერთ მთავარ სწავლებას ეკლესიისას სინანულის შესახებ, აღსარების შესახებ. რადგანაც სინანული ცოდვათა უნანიება, ეს არის კარი შემავალი ცათა სასუფეველში. უნანული ადამიანი უპირველეს ყოვლისა აღმსარებელი თავისი ცოდვებისა, სულიერი განწმენდით იწყებს თავის ვას ცათა სასუფეველისაკენ. ამაში ბუნებრივია ჩვენ ვეხმარება ეკლესიის სწავლება, წმინდა მამათა სწავლებანი აღსარების შესახებ. და მინდაც აგიკითხოთ ერთ-ერთი სწავლება მამათა იმ ცოდვათა შესახებ, რომელიც უფრო მეტად არის გავრცელებული ერში, თითოეულ ჩვენთაგანს მოიცავს იგი და საჭიროებს კურნებას სულიერ განწმენდას. ქრისტეს მიერ საყვარელნო დანო და ძმან. ეს პატარა გამოცემა, რომელსაც გთავაზობთ, მოწოდებულია დაეხმაროს მონანულთ, განსაკუთრებით კი იმათ, ვინც პირველად გადის აღსარებაზე, რათა სწორად და საკმაოდ გულმოდგინედ მოემზადოს ამ საიდუმლოებისათვის. ხშირ შემთხვევაში ისახდება ხოლმე, რომ როდესაც ადამიანი მოდის აღსარებაზე, არაერთი ამბობს, რომ ისე განიცდის ამ მომენტს, ამ ეპიზოდს თითქოს და პირველად მოდის აღსარებაზე, თუმცა იგი მრავალი წლის მანძილზე დადის ეკლესიაში და ამბობს აღსარებას. აი, სწორედ ასეთი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება აღსარებისათვის. ასეთი სიფრთხილით, შიშით უნდა მივიდეთ აღსარებაზე და ვეცადოთ, რომ აღსარებაში გამოვხატო ჩვენი სინანული, რათა აღსარებიდან და ეკლესიიდან გავიდეთ ისე, რომ უფალს შევსწიროთ ჩვენი სინანული, ისე როგორც ეს მოხდა მეზვერის შემთხვევაში. ხედავთ, ორნი ლოცულობდნენ, მეზვერე და ფარისეველი. ორივე ლოცულობდა. ერთი ინანიებდა, მეორე კი სიამაყით გავიდა ეკლესიიდან. ერთის ლოცვა შესმენილი იქნა, ხოლო მეორე დაისაჯა. ჩვენი აღსარებაც არ უნდა დაემსგავსოს ფარისეველის ლოცვას. რადგანაც არაერთხელ, ხშირ შემთხვევაში, აღსარებელი ცდილობს, რომ თავისთავი კი არ განიკითხოს, არამედ განიკითხავს სხვას. აღსარებაშიც კი. აი, ამდენად ეს შემთხვევაც უნდა იყოს დამაფიქრებელი ჩვენთვის. სწორედ შემთხვევა, რომელიც დაკავშირებულია მეზვერესა და ფარისეველთან. აღსარებაში ჩვენი თავი უნდა ვამხილოთ უპირველეს ყოვლისა. ჩვენი თავი განვიკითხოთ, უნდა დავინახოთ, როგორი ცოდვილი და დაცემულები ვართ თითოეული ჩვენთაგან. აღსარება ჩვენთვის ისევე აუცილებელია, როგორც წმინდა ნათლობა. რამე თუ ამ საიდუმლოებებს თანასწორი ძალა აქვთ. როგორადაც ნათლობი ჩვენ ვიწმინდებით ყველა ადრე ჩადენილი ცოდვისაგან, ასევე სინანულით ყველა აღიარებული ცოდვის მოტევებას ვღებულობთ. როგორადაც მოუნათლავებს უფლება არა გვაქვს ქრისტეს მინდა სისხლოდან და ხორცთან ზიარებისა, ასევე ნათლობის შემდეგ ჩადენილ ცოდვათა მონანიების გარეშე ღირსნი არავართ ამ უდიდესი მადლის მიღებისა. როგორც კათაქმეველს არ შეუძლია სასუფეველში შესვლა, ასევე მონათლული, მაგრამ არა აღმსარებელი ქრისტიანი ვერ დაიმკვიდრებს საუკუნო სიცოცხლეს. ცოდვა, ეს არის სულის ავადმყოფობა. იმისათვის, რომ გავიგოთ სწორად, როგორ თქვათ აღსარება, გავიხსენოთ, როგორ ვიქცევით, როცა
ფიზიკურად ხდები დავად, როგორ ვზრუნავთ რომ ვეჩვენოთ ექიმს, როგორ აღწერთ თვით უმცირეს წვრილმანებსაც კი სნეულების მდგომარეობისა და ყველა ჩვენი შეგრძნებების შესახებ, როგორ ვცდილობთ შევასრულოთ ექიმის მიერ მოცემული ყველა რჩევა. აი ასეთი და კიდევ უფრო მეტი მზრუნველობა უნდა გამოვიჩინოთ სულისადმი, რომელიც მარადიულია, ვიდრე სხეულისადმი, რომელიც მოგდავია. ჩვეულებრივი უზრუნველობის განკურნება ხდება ღმერთის მიერ ექიმის მეშვეობით და ცოდვების მოტევებას გვეძლევა ღვთისგან მღვდლის შუა მავლობით, რომელიც აღასრულებს ამ საიდუმლოებას. ამიტომ, ნუ შეგურცხვევავთ ის მსახურის, ანუ ნუ დაუმალავთ მას ჩვენს სულიერ წყლულებს, რათა უფალმა, რომელიც უხილავად ესრება აღსარების საიდუმლოს, არ მოგვაკლოს კურნების მადლი. წმინდა მამები, რომლებიც უდიდეს ცოდვილებად თვლიდნენ საკუთარ თავს, უკანასკნელ ამოსუნთქვამდე ევედრებოდნენ ღმერთს ცოდვათა მიტევებას. ამიტომ ჩვენს ვვედროთ უფალს, რათა დაგვანახოს საკუთარი შეცოდებანი, რომ აღვიეროთ ისინი, რამე თუ საკუთარ ცოდვათა შეცნობა პირველი ნაბიჯია ხსნის გზაზე. აღსარების მომზადებისათვის დახმარების მიზნით აქ მოყვავს შეკითხვების სახით იმ ცოდვების მოკლე ჩამონათვალი, რომლებიც უფრო ხშირად გვხვდება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. შეიძლება გაცნობილი ხართ ამ ჩამონათვალს, მაგრამ არასდროს არ არის გვიან კიდევ ერთხელ შეხსენება ამ ცოდვათა ჩამონათვალისა. მით უმეტეს რომ დასამალი არაა რომ ხშირ შემთხვევაში ზოგიერთი აღმსარებელი ფიქრობს რომ ყველაფერს არ იტყვის აღსარებაში ეხლა და გადადებს ამას შემდეგისთვის, რომ ფიქრობს რომ მოძღვარს არ დაეკარგოს წარმოდგენა მას, მაგრამ ღმერთს ხო ეკარგება წარმოდგენა მას, ღმერთი ხო ყოვლის მცოდნეა, მან ხომ იცის რომ ეხლა ის მალავს აღსარებაში რაღაცას. და ჩვენ კი ვიზე უნდა ქონდეს უპირველეს ყოვლის აქცენტი გაკეთებული, ჩვენ ხო უნდა გვესმოდეს რომ აღსარებას ვამბობთ ღმერთის წინაშე და მოძღვარი მხოლოდ დამსწრეა ამ აღსარებისა. ამიტომ ნუ გადავდებთ იმის თქმას, რაც გვეძნელება რომ თქვათ, რადგანაც შეიძლება შემდეგ გვიანი იყოს, ჩვენ არ ვიცით დღეს რა გვემართება და ხვალ რა დაგვემართება. ღვთის წინააღმდეგ ჩადენილი ცოდვები. წამს ღმერთი ყოვლადწმიდა სამება და გჯერა იესო ქრისტესი და სულიწმინდის დაებრიობისა. წამს წმინდა ეკლესია და მისი წმინდა საიდუმლოება. წამს რომ არსებობს ჯოჯოხეთი და სამოთხე. წამს მუდამ, განსაკუთრებით კი მძიმე ცხოვრებისეულ გარემოებებში, რომ ყველაფერი, რაც ჩვენს თავს ხდება, ღვთისნებითა, ხომ არ ვარდები სასოწარკვეთილებაში და ხომ არ ამჟღავნებ ცირედ მორწმუნეობას ამ დროს. იქნებ წუხილის ავადმყოფობისა და მძიმე ცხოვრებისეული გამოცდების დროს ღმერთს ემდურები და კარგავ ყოველგვარ რწმენას. იქნებ გჯერა მედიუმების, კარზე მკითხაობის, ქირომანტიის, მიმართავ ასტროლოგებს, მაგებს, ექსტრასენსებს, ახლად მოვლენილ ფსიქოთერაპევტებს, იქნებ სხვებსაც აძლევ რჩევას, რომ ეზიაროს ამ სიბილწეს. ფსიქოლოგიის შესახებ მინდა მოკლედ თქვა, დანარჩენი მე მგონი გასაგები იყო ყველაფერი. არის ხოლმე ხშირად შემთხვევები ესეთი, რომ მოდიან აღსარებლები და ამბობენ, რომ მიმართეს ფსიქოლოგს. თუ ეკლესიაში დადიხარ, რაში გჭირდება ფსიქოლოგთან მისვლა? არავითარი სარგებელი ფსიქოლოგიას არ მოაქვს, რადგანაც სიტყვა სულის შესახებ და ასე ითარგმნება სწორედ ფსიქოლოგია ბერძნულად, ქართულად არის დავანებული ეკლესიაში. სულის შესახებ უნდა გასწავლოს ეკლესია სასულიერო პირმა და არა ერის ადამიანმა, რომელიც ხშირ შემთხვევაში
ან თავისი ამ ფსიქოლოგიური თერაპიით პირიქით ადამიანს ღმერთსაშორებს და წარმოთობისკენ აბრუნებს. მე მესმის კიდევ რომ ზოგიერთი ფსიქოლოგი არის მართლაც მორწმუნე ადამიანი და თავის ამ საუბრებში ადამიანთან, მასთან მისულ ადამიანთან უპირველეს ყოვლისა ყურადღებას უმახვილებს და აქცენტს აკეთებს ღმერთზე, ეკლესიაზე და ეუბნება იქ მიდი. და როცა აქ მოსული ხარ, იქ რაღაზე მიდიხარ ადამიანი. იმან რა უნდა გიშველოს? გიშველი შენ აღსარებაც, მინდა ზიარება ეკლესიური ცხოვრების წესი. იქნებ ცრუ მორწმუნე ხარ და ცრუ ნიშნად მიიჩნევ შეშის ჭრიალს, ხმაურს, ყურებში ძაღლების ყეფას, მოდელთან შეხვედრას, კატის გადარბენას და ასე შემდეგ. ესეც არის, რა თქმა უნდა, ცრუწმენა და მიუღებელი. იქნებ ბედის წერის გჯერა. ლოცულობ დილასაღამოს და ჭამის წინ, ხომ არ გცხვენია ადამიანების წინაშე პირჯვრის გადაწერის. მაგალითად სასადილოში ან და იმ ტაძრის წინ, რომლის ახლოსაც ჩაივლი. ეცნობი წმინდა წერილს და სხვა რელიგიური ხასიათის წიგნებს. დადიხარ ეკლესიაში კვირაობით და დიდ დღესასწაულებზე. ხომ არ აგვიანებს წირვაზე და ხომ არ ჩქარობს წასვლას ლიტურგიის დასრულებამდე. გაცვია თუ არა ეკლესიაში უბრალოდ, ხომ არ იცინი ან ხომ არ ლაპარაკობ ტაძარში წირვა ლოცვის დროს და განსაკუთრებით ნათლობის ან ქორწინების საიდუმლოთა აღსრულების ჟამს. ხომ არ უშლი მეუღლეს ბავშვებს ან და ნაცნობებს ეკლესიაში სიარულს. აი ეს პანდემიის პერიოდში გახსოვთ ჩვენ ამის შესახებ ხშირად გვისაუბრია. სამწუხაროდ მღვდლებმაც კი დაკეტეს ზოგიერთმა ეკლესიები და ხალხს დაუშალეს ეკლესიაში მისვლა და ბუნებრივი ეს ითვლება უმძიმეს ცოდვად. და ასევე შემთხვევებში, როცა ეს ვირუსი მძვინვარებდა, ხშირი იყო შემთხვევები, რომ ოჯახის წევრებს უშლიდნენ ეკლესიაში სიარულს. მდენად ეს აუცილებლად საჩქარო და სიღრმისეულად არის მოსანანიებელი თითოეული მათგანისათვის, რადგანაც ეს უმძიმეს ცოდვად ითვლება. ადამიანი აპკოლებდა ადამიანს ღვთისკენ სავალგზაზე. ეს უნდა იქნეს გათავისებული და ყველამ უნდა შეინახოს. რეგულარულად ეზიარები თუ მხოლოდ ერთხელ წელიწადში და ისიც აღსარების გარეშე. იქნებ იფიცები უმიზეზო. ფიცი საერთოდ მიუღებელია წმინდა წერილიდან, ჩვენ ეს კარგად ვიცი. ან ტყუილად და შემდეგ არ იცავ მიცემულ ფიცს ან აღთქმას. თუ ეს ფიცი ან აღთქმა არის მიცემული გაუაზრებლად, შეცდომით და ამ ფიცის შესრულება პირიქით ახალ დანაშაულს მოიტანს, ასეთი ფიცი და აღთქმა არ უნდა შესრულდეს. აუგად ხომ არ ახსენებ ქრისტეს ღმერთის მშობლისა და წმინდანთა სახელებს. მარხულობ თუ არა უთხშაბათ პარასკევს და სხვა საეკლესიო მარხვებს. თუ რა თქმა უნდა სერიოზული ავადმყოფობით არახარ ახსნეულ. საეკლესიო წიგნებსა და ჟურნალებს ხომ არ ხრი უწმინდურ ადგილებში. როცა უკვე ხატი არის ხშირად ხოლმე რეპროდუქციები ძველდება და იცრიცება, შეუძლებელია მასთან ლოცვა, არ იკითხება ხატი ასეთ შემთხვევაში, ან ლიტერატურა ასეთივე შეიძლება იყოს გაზეთებში მოცემული, უნდა მოვაგროვოთ და უნდა ვნახოთ ერთი სუფთა ადგილი ხის ძირას სადმე, მიწა ამოვიღოთ, იქ შეიძლება რომ დაიწყოს და დაიმარხოს ეს სიწმინდეები. მოყვასი საწინააღმდეგო ცოდვები. ხომ არ მრისხანებ ან ხომ არ განიცდი სიძულვილსა და ზიზღს იმის მიმართ, ვინც გაწყენინა. შეიძლება მომენტალურად აღელდე ადამიანი, გამოხვიდე წყობილებიდან, მაგრამ საჭიროა სწრაფად შეინანო შენი ასეთი მდგომარეობა და მიუტევო ადამიანს. თუ არ გამოდის მასთან შემდეგში ურთიერთობა, ნუ გექნება ურთიერთობა, მაგრამ ნურც გექნება უპატიებლობის გრძნობა, ან უნდა აპატიო. იქნებ ძალზე ეჭვიანი ხარ და უმიზეზოდ ეჭობ ყველაზე თითქოს და ცუც ლაპარაკობენ შენზე. პატივს არ ცემენ, ან არ უყვარხარ, ან არ სულთ შენი და დანახვა და სხვა ასეთი მსგავსი მაგალითები. იქნებ შურს სხვების, ან და ხასიათი წაგიხდება ხოლმე მოყვასის კეთილ დღეობასა და წარმატების შესახებ, როცა მას დაინახავ ან გაიგებ ამის შესახებ.
იქნებ გულგრილი რჩები ხოლმე უბედურებასა და გაჭირვებაში მყოფი მოყვასის ხილვისას. ამხანაგების თანამშრომლებთან ან და მყიდველებთან ანგარიშის დროს ყოველთვის პატიოსანი და გულგახსნილი და წრფელი ხარ. იქნებ როდისმე განგი კითხავს ან ცილი დაგიწამებია სხვისათვის. იქნებ დაგიმცირებიან და დაგისინია ღვთისმოსავი ადამიანებისათვის, რომლებიც მარხულობენ და ცდილობენ ქრისტიანულად ცხოვრებას, ან და იმათვის, ვისაც რაიმე ფიზიკური ან სულიერი ნაკლი აქვთ. როდესაც იგებ ვინმე შეურაცხყოფელ ამბავს, ხომ არ უყვები ამას სხვებს, რითაც ჩრდილს აყენებ ამ ადამიანის სახელსა და ღირსებას. იქნებ ადამიანის ზურგს უკან განიკითხავ მის საქციელს, მოქმედებას, შეცოდებებსა და ნაკლს. იქნებ დაგიწყევლია შენი ავის მქნელი ან საკუთარი თავი ცხოვრების მძიმე წუთებში, ან დღე და საათი შენი გაჩენისა. იქნებ ეშმაკთან აგზავნის სხვებს ან მრისხანებისას არაფრად აგდებ მათ. პატივს მშობლებს, უვლი მათ სიბერის ჟამს, ეხმარებ იმათ სხეულებრივი და სულიერი გაჭირვებისას. ზრუნავ იმაზე, რომ ტაძარში დადიოდნენ ისინი და ეზიარებოდნენ, ან იქნებ უმოწყალოდ მიაგდე ისინი ბედის ანაბარა. იქნებ დაითანხმე შენი მშობლები ქონების დიდი ნაწილი შენთვის იანდერძად და ამით აწყენინე შენს ძმებს ან დებს. იქნებ მრისყანებისას დაარტყი ვინმეს ან და სიტყვით გაამწარა. სინდისიერა და შრომობ შენი პროფესიით, ხომ არ იპარავ, ან იქნებ სხვებს აქეზებ და ეხმარები მოპარვაში, ხომ არ იფარავ ქურდებს. ხომ არ გავიწყდება ღვთისათვის და შენი კეთილის მყოფელებისათვის მადლობის გადახდა. ხომ არ ქმნი ცუდ საზოგადოებებს, ხომ არ უბიძგებ სხვებს ცოდვისაკენ შენი სიტყვით ან ცუდი საქციელით. ხომ არ ამზადებ ყალბ ნივთებს და ხომ არ ატყუებ სახელმწიფოს. ვალად აღებულ ფულსა და სხვა ნივთებს აბრუნებ თუ არა. ხომ არ ჩაგიდენია მკვლელობა როდისმე რაიმე სახით. ხომ არ ერევი სხვის ცხოვრებაში, ოჯახში, სამუშაოზე. ხომ არ ხდები კამათებისა და სკანდალების მიზეზი ამის გამო. ზოგს განსაკუთრებულად აქვს ეს ცნობის მოყვარეობა, რა ხდება სხვის ოჯახში და ცდილობს ჩაერიოს და თუ იქ არ გამოსდის, სხვებს ესაუბრება სხვისი ოჯახის შესახებ, რაც რა თქმა უნდა მიუღებელი. სწყალობ თუ არა ღატაკებს, ობლებს, მოხუცებს, მრავალშვილიანებსა და უქონელ ოჯახებს, რომელთაც იცნობ. საკუთარი თავის საწინააღმდეგო წოდებები. ზედმეტად ხომ არ ეწებები მიწიერ და ნივთიერ სიკეთეებს. ხომ არ გაქვს ტოლვა სიმდიდრისაკენ, ფულისაკენ და მატერიალური კეთილდღეობისაკენ. ხომ არ იტანჯები სიხარბით და ანგარებით. ხომ არ სოდავ ფლანგველობით. იცოდე, რომ ყველაფერი, რაც ზედმეტი გაქვს, ეკუთვნის ღატაკებს. ხომ არ იტანჯები განდიდების მანით. იქნებ სიამოვნებს ჩაცმა ყველას დასანახად, რომ გარეშენ მყოფებმა იხილონ შენი სიმდიდრე, შენი წარმატება, შენი მაღალი მდგომარეობა. იქნებ ცდილობ მიაღწიო პატივსა და დიდებას ხალხისაგან. იქნებ გიყვარს ქება და ქსურს, რომ შენს წინაშე და შენს გასაგონად ლაპარაკობდნენ, რომ არ არის სხვა შენი მსგავსი. იქნებ გწყინს, როცა შენს ნაკლზე გიტიტებენ და ბრაზდები, როცა უფროსები გაძლევენ შენ იშმებს. იქნებ შენ ჯიუტი, ეგოისტი, ამახი ხარ და გიყვარს საკუთარ აზრზე დგომა. ყურადღება მიაქციე ამ ცოდვებს, რამე თუ მათი ამოცნობა არც ისე ადვილია. იქნებ კარტს თამაშობ ფულზე, ან და დროის მოსაკლავად, როგორც ამბობენ ზოგიერთები. იქნებ სიძვისეულმა ცოდვებმა შებილწეს შენი სული და სხეული. ხომ არ უყურებ სხვადასხვა უზნეო სანახაობებს ტელევიზორსა და კინოში. ხომ არ კითხულობ უზნეო წიგნებს, ჟურნალ-გაზეთებს.
Խոմ არ გიფიქრია, როდისმე თვითმკვლელობი დაგესრულებინა სიცოცხლე. Խոմ არ იტანჯები ნაპროვანებით. Იქნებ ზარმაცი და უდევარი და ყველაფრისადმი გულგრილი ხარ. Խոմ არ წარმოთქვამ უზნეო სიტყვებს და խոմ არ იგინები ხუმრობით თუ სხვის დასამცირებლად. ეწევი თავის უარყოფას თუ ყველგან და ყველაფერში თავის სიამოვნებას უნდები. Խոմ არ უშვებ გონებაში უწმინდურ აზრებს, რომელნიც შემოდიან, რათა შენი გული წაბილწონ და სული. იცავ მზერას მაცდუნებელი სურათებისა და პირთა თვალიერებისაგან. იცავ ყურთა სმენას არასაჭირო ამბებისაგან. იცვამ შენი სქესისათვის შესაფერისად. ქალი, ხომ არ იმოსები მამაკაცური ტანის ამოსით და ხომ არ ატარებ მაცდუნებელ ჩასაცმელს და ასეთი უღირსი იერით ხომ არ შედიხარ წმინდა ადგილებში. Мамакацо хомар гакс გამომწვევი იერსახე. Хомар цекვა უზნეო цекვებს. Хомар მღერი ან უსმენ სულ სიმღერებს. Хомар ლოთო, хомар ეწევი სიგარეტს, მოწევა არღვევს თქვენს ჯანმრთელობას და გამფლანგველობის ცოდვაში კეთდებათ. Მეუღლეებს. Инарჩუნებ თუ არა ერთგულებას მეუღლისადმი. Საშინელება, როცა ერთ-ერთ მეუღლეს დანაშაულებრივი კავშირი აქვს ოჯახს გარეთ. Ხომ არ აყენებ შეურაცხყოფას ერთმანეთს? Ითმენთ ერთი მეორის უზრუნველყოფებს. Ხომ არ ამჟღავნებთ სისასტიკეს თქვენს ურთიერთობაში? Ზრუნავთ თუ არა ერთი მეორეზე? Ეხმარებით თუ არა ერთმანეთს მრავალრიცხოვანი სიძნელეების გადალახვაში, რომლებიც წარმოიქმნებიან როგორც ოჯახურ, ისე საზოგადოებრივ ცხოვრებაში? იცავ ზომიერებას სოლკრულ ურთიერთობაში, ხომ არ ეძლევით გარყვნილებას? იკავებ თუ არა თავს სოლკმრული კავშირისაგან კვირასა და დღესასწაულებში, აგრეთვე მარხვებში? ისეთ მარხვებში, როდესაც არის 40-დღიანი განსაკუთრებული მარხვები, აი თქვათ შოუპის დიდი მარხვის, საწინასაღდგომო მარხვის პირველი ბოლო კვირა უნდა იყოს წმინდა დაცული და ასევე ბრწყინვალე შვიდეული და შაბათი კვირა ყოველთვის. სხვა შემთხვევებში მარხვის დღეებში უზურების გამო დაშვებულია ურთიერთობა. იქნებ გაგიკეთებიათ აბორტი. იქნებ მიგიმართავ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებებისათვის. ეკლესიასა და რელიგიურ შეკრებებზე სიარულის ნებას არ თავ თუ არა ერთმანეთს. ზრდით თუ არა შვილებს ღვთის შიშით. იქნებ მხოლოდ მათი საერთო განათლების მიღებით ხარ დაინტერესებული და ყურადღებას არ აქცევთ ადამიანურ თვისებებს. დაკავ თუ არა ბავშვები ეკლესიაში, აღსარებასა და ზიარებაზე. აძლევ თუ არა ღმრთივ სათნო ცხოვრების მაგალითს სიტყვითა და საქმით. ასწავლით თუ არა ილოცონ დილით და საღამოს და ჭამის წინ და ყურადღებით და მოწიწებით ლოცულობდნენ. აქცევ თუ არა ყურადღებას რას კითხულობენ თქვენი შვილები. ურჩევ თუ არა მათ რელიგიური შინაარსის აუცილებლად წასაკით წიგნებს. ინტერესდებით თუ არა ვის ხვდებიან თქვენი შვილები და ვისთან მეგობრობენ. იქნებ ნებას აძლევთ იარონ ცოდვიან სანახაობებზე ან და უყურონ განურჩევლად ყველაფერს, რასაც ტელევიზორით გადმოსცემენ. ახლა უკვე ტელეფონებით და კომპიუტერით. ადევნებ თუ არა თვალს თქვენი შვილების ჩაცმულობას. Ხომ არ წყევლით შვილებს, როცა ძალიან გაბრაზებენ? Ხომ არ აგზავნით მათ ეშმაკთან? Ხომ არ შეურაცხყოფთ შვილებს? Ხომ არ აგინებთ მათ? მეუღლეები, ეხმარებით თუ არა ერთმანეთს ბავშვების აღზრდაში? Თუ მხოლოდ ერთი თქვენგანი ეზიდება ამ საქმის მთელ სიმძიმეს. ქონების განაწილებისას ხომ არ დაგიშვიათ უსამართლობა შვილებთან დამოკიდებულებაში? ზედმეტად ხომ არ ერევით თქვენი შვილის ოჯახურ საქმეებში, ანუ როცა უკვე ისინი ზრდასრულები ქმნიან ოჯახებს? ერთმანეთის მშობლებსა და ნათესავებს თუ სემთ პატივს? აი ეს ჩამონათვალი აღსარების შესახებ, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ძალიან საყურადღებო იყო ყოველი ჩვენთაგანისათვის და გასათვალისწინებელი იმ დროს, როდესაც თითოეული თქვენთაგანი მოდიხართ აღსარებაზე. ამიტომ
აღსარების წინ სათანადოდ მოვემზად. თითოს ისე ჩავინიშნოთ ის სოდვები, რომელიც აი თუნდაც ახლა მოვისმინეთ და არ გვითქვავს აღსარებაში, რომ აღსარების ჟამს გონება გაფანტულებს არ დაგვავიწყდეთ ესა თუ ის წოდვის თქმა და მონანიება აღსარების საიდუმლოში. ღმერთმა დაბლოცოთ და დაგვწერთ.